ლექცია ჩემი ფრის იქნება ამ კურსში ბოლოს წინა, და როშავაც რამდენადმე არის დასვენება, მე კიდე ერთი მექნება, მე აღარ იქნები და გავძევ თუნცასთან. ხაქ საინტერესო რა არის, რომ იმ რაღაცებს, რაზეც ჩვენ მათ შორის დღესაც ვექნება ლაპარაკი და რაზეც ჰქონდა ლაპარაკი ბოლო ერთი თვის მანძილზე, ამ ყველაფრის თეორეტიზაციას და თეორიული მასალის წაკითხვა, ეს ყველაფერი მოხდება უკენუცასთან. დღეს მე მინდა ვილაპარაკო ერთ-ერთ ყველაზე რთულ და მნიშვნელოვან საკითხზე, ზოგადად სოციალურ მეცნიერებებში და განსაკუთრებით ნაციონალიზმის თეორიაში. ეს არის კოლექტიური მეხსიერების თემა და მასთან დაკავშირებული ბევრი პრობლემა და პრობლემური საკითხია. კოლექტიური მეხსიერების ასევე სინონიმი არის კულტურული მეხსიერება. იმიტომ რომ ეს ცნება და ეს მოვლენა შეიძლება ჩაითვალოს, რომ არის მთავარი განსაზღვრელი იმისა, რასაც ჰქვია ნაციონალიზმი როგორც იდეოლოგია, ხო, როგორც შემქმნელი პროცესისა, რაც ასევე არის ნაციის მშენებლობა. აი ეს ბექგრაუნდი ავერჩია, იმიტომ რომ რაღაც ესე დავკვირდა, რომ აი ეს გახეული ფერსაც მე ყველაზე მეტად ასოცირდება ხოლმე იმასთან, რაზეც ასევე უნდა ვილაპარაკოთ დღეს, რასაც ჰქვია ტრავმა. ტრავმა როგორც აუცილებელი კომპონენტი კულტურულ მეხსიერებაში და ეს ნაციონალიზმის ფორმირებაში. თქვენ გახსოვთ, რომ ჩვენ ესეთ რაღაცებს ვთქვით, რომ აი სმიტის კატეგორიზაცია რო ხდებოდა ნაციონალიზმის, ნაციონალური ნარატივის ტიპოლოგიაზე რო იყო, ხო, ლაპარაკი, გახსოვთ, ხო, ლაპარაკი აქ იმაზე, რომ სრულიად დაუკავშირებელ კულტურულ სივრცეებში ხდება დაახლოებით ერთი და იმავე ელემენტებით აგება იმისა, რასაც ჰქვია ნაციონალური ნარატივი, ხო? ამაში იყო რაღაც ლითიური დასაწყისი, ოქროს საუკუნე, ოქროს საუკუნის შემდეგ ხდება კატასტროფა, რაც არის აუცილებელი ელემენტი ნაციის, ეს ვთქვათ, ნაციონალური ნარატივის ფორმირებისა, და შემდეგ უკვე ეს მითიური მომავალი, რომელიც აღდგენისკენ არის მიმართული. და ამ ყველაფერზე გვექნება ჩვენ დღეს ლაპარაკი. ამისათვის, რომ აი დაიგოთ თუ რაზე არის, რა არის მთავარი საფუძვლიანი პრობლემა ამ ყველაფრისა, მე მინდა ჯერ მოკლედ კითხვა გელაპარაკოთ, რატო არ გადადის ახლა ეს. მოკლედ გელაპარაკოთ აი ამ ორ ფოტოზე. აი ეს ორი ფოტო სადა გადაგვიდა? ეს უნდა შეიძლება. ოღონდ ეს ვიდეო არის იქ, რომ ეს ძეგლი დაიდგა 2013 წელს. 2014 წელს უფრო. ეს არის ბელარტო პროადიკო. საფრთხე რა არის? ძალიან საინტერესო ეს თული ისტორია აქვს ამას. არა მარტო თული, არამედ ტრაგიკული ისტორიაც აქვს. ორივე ძეგლი არის მიძღვნილი ჰოლოკოსტისადმი, ხო? ორივე ძეგლი აღნიშნავს, ესე კომემორაცია ხდება და ეს მნიშვნელოვანი სიტყვა არის მეხსიერების თეორიაში, კომემორაცია. კომემორაცია ერთი და იმავე მოვლენისა, ხო, რაც ყველონ კარგად ვიცით, ეს არის დაახლოებით 100,000 თუ 200,000-ამდე მიახლოებული უნგრელი ებრაელის გაჟლეთვის ამბავი არის ეს, ხო? და სიამდვილეში თუ კარგად წაიგეთ ამ ისტორიას, აღმოაჩენთ, რომ უნგრეთი იყო ერთ ქვეყანა, სადაც ალბათ ყველაზე მეტი ზიანი მიადგა ებრაელ მოსახლეობას. აი საინტერესო რა არის, პრობლემური რა არის, როცა ეს ძეგლი იდგმებოდა, აი აქ რაც არის, და ეს მოხდა 2014 წელს, ებრაელმა მოსახლეობამ ძალიან გააპროტესტა ამ ძეგლის დადგმა. და იყო ერთი ამბავი ამაზე ატეხილი, პოლიტიკური გამოსვლები იყო, გადაკეტილი იყო, დღემდე იცავს ამ ძეგლს დაცვა, დღემდე არის, რომ აი ამ ძეგლის გასწვრივ ხდება რაღაც უბრალო ნივთების დაწყობა ებრაელებისთვის, რაც ასოცირდება ჰოლოკოსტთან, იმ ყველა ნივთისა, რაც მათ წინაპრებთან არის ასოცირებული, აი ამ ყველაფრის დაწყობა ხდება და ძალიან საინტერესო პროცესი დაიწყო, რომ ორი ტიპის მეხსიერება ებრძვის ერთმანეთს, ხო? ერთი არის აი ეს სახელმწიფო ოფიციალური მეხსიერება, ხო, მეხსიერება, რომელიც გარეგნულად პიერ ნორაზე რო ხდება, ხო, ნალბ ლაპარაკი, მეხსიერების ადგილი, რომელს შექმნასაც ცდილობს სახელმწიფო, როგორც ძალაუფლების ინსტიტუტი, როგორც დისკურსის წარმოებელი და წარმართველი ინსტიტუტი, და მეორე მხრივ გვაქვს ის, რასაც ქვია სპონტანური მეხსიერება, ხო, მეხსიერების სპონტანური აქტები, რაც არის აი მაგალითად აი დაწყობა ამ უბრალო პატარ აი ამ რაღაცაში თქვენ შეგიძლიათ დაინახოთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც კოლექტიურ მეხსიერებას ეხება. რაზეც პიერ ნორას ლაპარაკობს,
ოსმალური ფაბრიკოსთან ყველა ის ვინ შექმნა ეს თეორია, რომ როგორც წესი, როცა ჩვილაპარაკობთ კოლექტიურ მეხსიერებაზე, როგორც წესი ახალი კონფლიქტი ორი ტიპის რაღაცას შორის. ერთი არის ოფიციალური ტიპის ნარატივი, რომელიც სახელმწიფოს ჭირდება იდეოლოგიისათვის, რომელიც არის ასე ვთქვა სუბლიმაცია, ან სიმულაცია ნამდვილი მეხსიერებისა, და მეორე, რომელიც არის თქვა სპონტანური მეხსიერება, რომელიც ჩვენ ფიქრობთ, რომ არის ნამდვილი. ეხა საქმე რა არის აქ, რომ ეს ძები, როცა იდეოლოგია, თქვენ ახლა ალბათ იცით, რომ უნგრეთის მთავრობაში ახლა არიან ისე მემარჯვენე ცენტრისტები არიან, ნაციონალისტები ამავე დროს. რომელთა თავი ამოცანაც არის რა, რომ გადაწერონ 1941-დან 45 წლამდე უნგრეთის ისტორია. გადაწერონ იმ თვალსაზრისით, რომ სხვა ამბავი მოყვნე, სხვა ამბავს მოყვნე, ანუ რომ ამოცანა არის ასეთი, რომ ჩვენ დავინახოთ, რომ უნგრეთი თვითონ კი არის ყო თანამონაწილე იმისაც არის ერთი დიდი პროცესი, რასაც ქვია ჰოლოკოსტი, არამედ უნგრეთი იყო მსხვერპლი ამ ჰოლოკოსტისა. და შესაბამისად ხედავთ კიდეც ეს ვარ არქიტექტონიკას ამ ძეგლისა, ხო, რომ ეს არის უნგრეთი, რომელიც თვითონ ეს ქალწულის ფორმა უნგრეთს, რომელსაც ესხმის თავზე ეს ბოროტი არწივი, რომელიც მოგაგონებთ ნაცისტურ სიმბოლიკას, ხო? აი ეს არის მეხსიერების სუბლიმაცია, მეხსიერების სიმულაციის მცდელობა, რომ თავრობა ცდილობს, რომ იმას რაც არის აი ეს, რაც არის სიმბოლო თვითონ უნგრეთის დანაშაულისა, რომ უნგრელები იყვნენ ამათ უკან, როცა ისინი ხურეტდნენ ამ ადამიანებს და ყრიდნენ დუნაიში, ჩაანაცვლოს ახალი ტიპის სიმულაციური მეხსიერებით, რაც არის რაც გულისხმობს იმას, რომ უნგრეთი თავად არის მსხვერპლი. აი ასეთი რაღაცები სულ ხდება მაგალითად ისეთ პრობლემურ ქვეყანაში, როგორიც არის უნგრეთი, ხო? სულ არის მეხსიერების შორის ბრძოლა, რომელი გაიმარჯვებს, ოფიციალური სახელმწიფო ნარატივი თუ გაიმარჯვებს აი ის კულტურული მეხსიერება, რაც ქმნის უნგრეთის ებრაელობის იდენტობის ნაწილი, რაც არის. ასეთ რაღაცებს თქვენ წააწყდებით ძალიან ბევრს ისეთ ქვეყანაში, როგორიც არის უნგრეთი. და ასეთ რაღაცას დააწყდებით ყველგან, სადაც არის ნაციონალიზმი როგორც პრობლემა დღემდე. აი ამისათვის რომ ეს გავიგოთ, თქვენ ეხლა არა, მაგრამ შემდეგში წაიკითხავთ, რატო აღარ გადადის ეს გამაგებით. როგორ? ხო. წაიკითხავთ აი ამ ტექსტებს. ესენი არიან ფუძემდებლები თეორიისა, რასაც ქვია კოლექტიური მეხსიერება. და მეორე ასეთივე ცნება, რომელიც თქვენ იცით, ეს არის აი ეს გამოგონილი ტრადიცია. გამოგონილი ტრადიცია საინტერესო რაღაცა არის თავისთავად, იმიტომ რომ გამოგონილი ტრადიციაში, როცა ხობსბაუმი ამაზე წერდა, ლაპარაკობდა ორი ტიპის ტრადიციაზე. ერთი, რომელიც არის თვითონ ორიგინალური, ანუ ნამდვილი ტრადიცია, და მეორე, რომელიც არის აი ესევე სახელმწიფოს მიერ შექმნილი, როგორც იდეოლოგიის იარაღი. თქვენ ეს სიტყვა ტრადიცია რას ნიშნავს? შიდა განმეორება რას? მახსნით ჩვევა. რას ნიშნავს ეს ტრადიცია? რაც წინაპრებს ახასიათებდა და შეიძლება რაც წინაპრებს ახასიათებდა კულტურის რაღაც ნაწილი, რომელიც გამოხატავს ამ კულტურას. მაგრამ ერთი განსხვავდება. ანუ კულტურის როგორი ნაწილი არის პრობლემა. ანუ კულტურის არ განსხვავდება? არა, კულტურის გარეთ არა, მაგრამ როგორ რა ქართული შესაძლებელი რა არის ტრადიციის ქვეშ? ადათი. ადათი წეს ჩვეულებრივად. ქართული შესაძლებელი არის გადმოცემა. სიტყვასიტყვით გადმოცემას ნიშნავს ტრადიცია, ხო? ლათინური სიტყვა და ნიშნავს გადმოცემას. ანუ პირველ რიგში რაც ტრადიციას აქვს პრეტენზია, რა იქ ნახოთ, ლექსიკონური განმარტება სიტყვისა ტრადიცია, აი არის ეს. ეს არის ვებსტერის განმარტება ამ სიტყვისა. წაიკითხეთ აგაზე. ანუ სიტყვა ტრადიციას მაშინვე აქვს პრეტენზია იმისა, რომ ის არის ავთენტური, ხო? პრეტენზია აქვს იმისა, რომ ის აუცილებლად ახდენს იმის გამეორებას, რაც წარსულში არსებობდა, ხო? ანუ სიტყვა ტრადიცია თავისთავად გულისხმობს, რომ რაღაც არის წარსული და გადმოცემული და მე იმის გამეორებას ვიმეორებ.
იმისათვის რომ შევინახჩუნო ჯგუფის სტაბილურობა, ხო? აი, როცა ლაპარაკია კოლექტიურ მეხსიერებაზე, კოლექტიური მეხსიერების ერთი მთავარი ფუნქცია არის რომ შეინახჩუნო სტაბილური ჯგუფის ჯგუფური სოლიდარობა. ჯგუფური სოლიდარობას არ აქვს მნიშვნელობა რა ტიპის ჯგუფზეა ლაპარაკი. თუ აქ შეიძლება იყოს ლაპარაკი რაღაც ტომზე, რომლის კოლექტიური მეხსიერებაც არის ტრიალებს თქვა რაღაც ტოტების გარშემო, იმაზე რომ მათ ისინი ფიქრობენ რომ ისინი არიან რაღაც დათვის ჩამომავლები და მათი ტოტემი არის დათვი, იმიტომ რომ ეს ქმნის სტაბილურ სოციალურ ერთეულებს. ხალხს საინტერესო რა არის, რომ როგორ ცელდება ეს ნაციაზე, ხო, როგორ იქმნება, იჩარხება ნაცია, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ აი ამ კოლექტიურ მეხსიერებაზე, იუ კულტურულ მეხსიერებაზე. აი, ხო, განთიანებაში გამრისვის არის სამართავად უფრო მარტივი, ხო? ხო, თუ ჯგუფოს მისდევ, ხო, თლიანად არის. თუ არა, სხვა ვარიანტი რა არის? მისთვის არის ეს თლიანობაში საჭირო, ანუ რატო არის შე, ანუ რატო არის შეება გასაგებია, მაგრამ რატო უწყობენ ხელს ამას? ჯგუფის კონსოლიდაციისთვის. ხო, რო არსებობდეს რაღაცა შემწვრელი საშუალება. აი, რო სამართავად ანუ რა გიჩვენებთ ეს შეკრული? აი მაგალითად რო წაიკითხო ილია ჯავჯავაძე, ხო? რისთვის აკეთებდა? სამართავად? სამართავად ნაციონალიზმის. ხო. ან ემოციები არის უფრო მეორე ადგილზე. ხო, ემოციებიც არის. აი იმავე ნაციონალიზმის თეორიაში ემოციები ძალიან აუცილებელი რაღაცაა, რო ეს ჯგუფური ემოციის და სოლიდარობის გაჩერება. მაგრამ აი როცა ჩვენ ვაპარავთ ამ ტრადიციაზე, ხო? აი ძალიან ბევრ შემთხვევაში, მაგალითად, რასაც აკეთებდნენ პირველი ნაციონალისტები საქართველოში, იყო აი ამის გაკეთება, ტრადიციის გამოგონება, ხო? იმიტომ რომ თუ არ არსებობს რაღაც შემაკავშირებელი საშუალებები, აი წარმოსახვით საზოგადოებაში, რაც საქართველოს, ხო, არ არსებობდა საქართველოს როგორც ასეთი, ხო? ხა ადამიანს რო ეკითხება საქართველოს რა არის, არ ვერ გაიგებდა რა ზია ლაპარაკი, ხო? მაგალითად, ჩვენ დღეს გვექნება აზერბაიჯანზე ლაპარაკი. აზერბაიჯანის სიტყვა არ არსებობდა მაგალითად 1910-იან წლებამდე. იმ მნიშვნელობით, რა მნიშვნელობითაც ახლა არსებობს. რა უნდა გააკეთოს იმან, რომელიც არის სათავეში, ქვეყნის სათავეში, რომ აზერბაიჯანმა სწორედ ხო არის შემთხვევაში, რომ აზერბაიჯანმა როგორც ეს ვთქვათ, ლეგიტიმურმა პოლიტიკურმა ერთეულმა იარსებოს, ხო? ამისთვის აუცილებელია პირველი რაც უნდა გააკეთოს, ეს არის რომ შეიკრას რაღაცა, რომ შეიკრას ეს ვთქვათ, წარმოსახვითი საზოგადოება, რომელიც დაფუძნებული არის ამ კოლექტიურ მეხსიერებას. რასაც ილია აკეთებდა მაგალითად, თქვენ ამათ იცდებით ტექსტი ქვათა ღაღადი ქვია, ხო? ქვათა ღაღადი არის ერთ-ერთი პირველი ნაციონალისტური ტექსტი, რომელიც ამოცანაც იყო, რომ ეს ვთქვათ, გამოეჩარხა, იცით რა ზე იყო ქვათა ღაღადი, გახსოვთ ტექსტი? სკოლაში არ გაქვს აკითხული. ან ქვათა ღაღადი რატო დაწერა ილიამ, რომ იყო ერთი სომეხი და ერთი რუსი მეცნიერი, რომლებიც ასაბუთებდნენ, რომ რაღაც რაღაცას რაც ქართველებს არ უსწრებს, ხო, მაგალითად, რომ სომხები დომინანტური ჯგუფია ქართველი. ასე შემდეგ, ხო? ან ქვათა ღაღადის ამოცანა იყო ის, რომ მას დაესაბუთები და ერთი მთავარი რაღაცა რაც არის, ეს ვთქვა, საფუძველი ნებისმიერი ნაციონალურ ნარატივისა, ეს არის ერის ავტოქტონობა, ხო? შენი ამოცანა არის, რომ დაასაბუთო, რომ ეს მე რაც ვარ ეხლა, ვარ პირდაპირ მემკვიდრე იმისა, რაც ვიყავი ყოველთვის, ხო? აი, ავტოქტონი ნიშნავს ხო, კიდ მოსახლეობას ნიშნავს, ხო? ჩემი ამოცანა არის ის, რომ დავასაბუთო, რომ მე ვარ აქტიური მოსახლეობა და შესაბამისად მე მაქვს ეს რაღაცა ტიპის ლეგიტიმური უფლება. ამავე დროს, ბევრად უფრო ადრე, მაგალითად 19 საუკუნის დასაწყისში იმავე რაღაცას ცდილობს სოლომონ დოდაშვილი, ეს პირველი პოლემიკური ტექსტი იყო ამ თვალსაზრისით, რომ ერთი რუსი მეცნიერი იყო, რომელმაც ეთრის ქვეშ დააყენა ქართველ მეფეების კურთხევის რაღაცა წესი. და აი პირველად დაიწყო ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენ უნდა დავადგინოთ რაღაც ნამდვილი ისტორია და არა გამოგონილი ისტორია, ეთნიკური ისტორია და არა რაღაც სხვა. ანუ მაინც ორი ვარიანტი სამი გამოდის, ხო? ერთი არის, რომ ის სათავეში ქვეყნის ისტორიის არის საჭირო ეს, რომ სამართავად შეკრული იყოს და მეორე ვარიანტია, რომ რაღაცის წინააღმდეგ უნდა იყოს ეს მაშინ, ანუ თუ რაღაც წინააღმდეგობა აქვს, მაშინ არ ჭირდება. ანუ თუ არ შეგაჭირდება ესე სხვა. ანუ ამ შემთხვევაში ილია ჯავჯავაძე ქვეყნის ისტორიის წინააღმდეგ შეიკრას სადაც ფაქტობრივად შეიძლება ესე რაღაცის წინააღმდეგ ან მთავრობ. ანუ რა ხდებოდა ამ თვალსაზრისით, ხო, 19 საუკუნეში, რომ ჩვენ გასულ თუ ბევრი მქონდა მაგალითად მეორე ხარის კონდომის და არასრულფასოვნების კომპლექსი, რაც ყველას ჰქონდა ერთ მაგალითის წინაშე, ხო? ამოცანა იყო, რომ აი ეს მნიშვნელობები გადაკეტრიალებინა, ხო, რომ თქვა, საქართველოს დაგესაბუთებინა, რომ საქართველოს ბევრად უფრო ძველია რაღაცა თვალსაზრისით ვიდრე რუსეთი, და მაგრამ პრობლემა ამას უფრო სომხეთი იყო, ხო, რომელიც სომხეთს ბევრად უფრო მეტი ისტორიული პრეტენზია შეიძლება ჰქონდეს ვიდრე რუსეთს ამ კონტექსში. აი ამავე დროს გახსოვთ ჩვენ ესე რაღაც ვარს თქვენ თქვით თუ არა, აი როცა დაარსდა საქართველოსში, მაშინ თბილისში მუზეუმი რო დაარსდა, ხო? აი არქეოლოგიური მუზეუმი, სადაც მოთა ჩამოტანილი იყო მასალა პეტერბურგიდან, სხვადასხვა დი, მათ შორის ეგვიპტური მუმია, ხო? ახლა მუმიის არსებობა მუზეუმში არის ისე თქო იმპერიული ეს არის პრეტენზია, ხო, რომ მე აი ეს რაღაცები მაქვს ჩემს მუზეუმში, იმიტომ რომ თავის დროზე მე მქონდა იმპერიული პრეტენზიები თემსოფლიოში.
თბილისში რო გაქვს ეს მუმია, ნასტიშნებს ხო რა რა ამოცანაა სამა. ერთადერთი ის რომ მე ვქნი ჩემსავე აღმოსავლეთს ხო? აი როცა როცა გასულ თუ რა ლაპარაკირება სუბალტერზე ხო რომ ყველა და ეს საშუალებით მე უნდა შევწრო ჩემი აღმოსავლეთი სადაც ჩემი ევროპელობა და შესაბამისად ჩემი უპირატესობა რუსეთთან და სომხეთთან იქნება დადასტურებული. აი ეს არის თავარი რაღაც. იმავე ქართულ შემთხვევაშიც აი ამას ქვია ეს ყველა ისტორიოგრაფიაში ქვია დიდი ნარატივი ქვია ამას სახელმწიფო ნარატივი. ანუ რას ნიშნავს ეს რომ ეს არის ერთი დიდი სისტემა ცოდნისა, წარმოსახვითი ცოდნისა, რომელიც ჩვენ გვაქვს აქ ქვეყნის წარსული შესახებ, რომელიც არის აუცილებლად ორთოდოქსური, ხო? აი ამის ყველაზე უფრო კარგი მაგალითი ქართულ სიარულში არის მიხეილ ბორიშვილი და ივანე ჯავახიშვილის ქართული ერის ისტორია, ხო? აი ეს ისტორია, რომელიც მას შექმნა, უნდა იყოს ორთოდოქსული ისტორია, ამბავი საქართველოსა. ოღონდ არა საქართველოსი როგორც ქვეყნის, არამედ ქართული ეთნოსისა. აი სა ძალიან უცნაური მნიშვნელოვანი რაღაცა. ივან ჯავახიშვილის ისტორია არის ქართული ეთნოსის ისტორია და არა საქართველოს ისტორია. ეთნიკური ნაციონალიზმის წარმახალისებელი რაღაცაა და არა რაღაც კულტურული ნაციონალიზმის, ხო? მაგრამ აი ტრადიციაზე როცა ლაპარაკობთ და ემაზე გამოგონილ ტრადიციაზე ყველაზე კარგი მაგალითი ამისა არის ეგრეთ წოდებული პიცის ეფექტი ეძახიან ამას. პიცის ეფექტი გულისხმობს რა, როცა ლაპარაკობთ გამოგონილ ტრადიციაზე, რომ პიცა როგორც ასეთი არის, აი ყველა ყველასთვის ასოცირდება იტალიასთან, როგორც ქვეყანასთან. სიამოვნებაში იტალიას ნატოშეული არ იყო, ხო იცით ეს ამბავი, ხო? ეს არის ამერიკელი იტალიელების მიერ გამოგონილი საჭმელი, რომელიც შემდეგ ექსპორტი მოხდა იტალიაში როგორც ნაციონალური კერძისა. ხო, ამიტომ დაერქვა მას პიცის ეფექტი, რომ შენს მაგივრად გამოგონილი არის ტრადიცია, რომელსაც შენ შემდეგ ითვისებ როგორც საკუთარსავე. ჩვენ ამაზე მანამდე ჩქონდა ლაპარაკი, როცა ქართველის სახეზე ლაპარაკობდით, როგორც ეს ქართველის როგორც წარმოისახებოდა ქართველი, როგორც რაღაც თიელი, ხო? აი და მე როგორ მოხდა ქართველების მიერ აი თიელის აპროპრიაცია, ხო? რომ მე ვარ თიელი, იმიტომ რომ თავის დროზე რუსეთი ასე მხედავდა. და ახლა იგივე რაღაცა ეს გამგონი ტრადიციისთვის მნიშვნელოვანი ტერმინი არის და პიცის ეფექტი, ხო? რომ შენ იგებ იმ ტრადიციას, როგორც ავთენტურს, რომელიც სიამდვილეში არ არის ტრადიციული. ხა მეორე რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია ასევე არის ნამდვილის და არანამდვილის გარჩევა. ხა ჰობსბაუმი კი ცდილობს რომ გაარჩიოს ნამდვილი და არანამდვილი ტრადიცია, მაგრამ სიამდვილეში ამის საშუალება არ არის. ნამდვილი არის ის, რაც ახდენს შენზე გავლენას. თუ მას ფსიქოლოგიური მნიშვნელობა აქვს შენთვის, ესე იგი ის ნამდვილია, ხო? მაგრამ ამავე დროს აი კარგი არგუმენტი ეს იმისთვისაა, რომ კარგად აჩვენებს, რომ სიამდვილეში რაც გონია, რომ არის ტრადიციული, სიამდვილეში ძალიან მოკლე ვადებში არის მოგონილი. აი როგორც ჩილო კავკასიაზე რო ხონდა გასულ ლაპარაკი, რომ ის სახელმწიფო წარმონაქმნები, რომლებსაც ნაციონალური, ეს ყო ნაციონალური იდეა შექმნეს, 50 წელიწადში მოხდა სულ, აი ამ თითქოს და გრძელი პროცესი შექმნა. აი ამის კიდე სხვა კარგი მაგალითებია, მაგალითად აი ესეი რასაც აკეთებდა, ხო, რომ ალბათ ესეც იცით, რომ ეს თვითონ ვიზუალიზაცია აი ამ კილტებისა და აი ესეთი თითქოს აი ამ კონცეს არის ფორმები, რომლებიც კლანებთან არის ასოცირებული, ხო? ხა თქვენი Braveheart-ი გაქვთ ნანახი ალბათ და გაქვთ ნანახი რაღაცები, რაც 13 საუკუნეში ხდება, სიამდვილეში ეს ყველაფერი გამოგონილია 19 საუკუნის შუა წლებში. ესეთი კილდები კიდე 19 საუკუნემდე არავის არ იცოდა, მაგალითად, ხო? მიუხედავად ამისა, ჩვენთვის მთლიანად არის დაკავშირებული ეს რაღაც შოტლანდიურ თიურ ტრადიციასთან. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა, რომ თიელი შოტლანდიელი ისეთივე გამოგონება არის, ასე ვთქვათ, ანუ ვისი გამოგონებაა, მაგრამ რაღაც ევროპოცენტრული გამოგონებაა, როგორც თიელი საქართველო სიამბილეში, ხო? თლიანად ეს ესთეტიკა, ეს რა ვიცი, რა შეიძლება ამას დააკვათ, არის ბრიტანული შემოქმედება. მათ შორის ესეც, ანუ გეპარტიკა მასალა, ეჭამიან გასიჭე და უსვენ. ესეც არის კერძი, რომელიც ძალიან ასოცირდება, ან ეს ქათმის ტიკა მასალა, ბუდაუნთორი, მაგრამ რომელიც ასოცირდება ინდოეთთან, ინდოელები ძალიან რამაკები არიან ამით, თუმცა ეს ბრიტანული გამგონება. თიელი არის უნდა საერთოდ? შოტლანდიელები ყოველთვის მეგონა, ანუ თიელები და ასე ჩეჩნები, ინგუშები და ასე, სულ თიელები მეგონა მე, მაგრამ ეხლა რასაც ხედავ, თიელი მაშინ არავინ არის და ყველა გამოგონილი შექმნილი არის. არა, მაგას ამ თაში ცხოვრება ერთია, მაგრამ აი ეს შოტლანდიელი აი ეს ყველა სახე სიმბოლო რაც შეგავს როცა შოტლანდიაზე ლაპარაკობ და ამერებში დაახვდები და ყველა იმას უკრავს და გამოიგულოს.
აი ნამდვილი მთიელი, მე ამის წარმოგენია გამოგონილი. თაში ადამიანი არა, აქ იმას კი არა გამოგონილი, თაში არ ცხოვრობენ ადამიანები. მაგას ყარელ ყარელი. აი მეობა იმ აი თუნა ტრადიციაზე არის გასა. ხო, თიქო თეორი ტრადიცია ამ შემთხვევაში, ხო, ასე ეცვათ, ან ასე იქცეოდნენ, ან ასე ლაპარაკობდნენ. ეს ბევრწილად არის გამოგონებული კონკრეტული რაღაც. აი მაგალითისთვის დიდწილად ეს არის გამოგონებული მე-19 საუკუნეში რისთვის რომ შექმნან ისე ვთქვათ სამხედრო ესკორტი, ხო? რომ არსებობენ ვიღაცა სხვა ნაწილები ბრიტანეთის იმპერიისა, რომლებიც ემსახურებიან, რომლებიც მონაწილეობენ ამ რიტუალურ ესკორტში, ვთქვათ მეფის და დღემდე იცით, ხო, რომ ამით ხდება აი ყველა მნიშვნელოვანი ესკორტი სამხედრო სამეფო ბრიტანეთისა არის ეს. ასეთი არის უამრავი მაგალითი. არის თქვენ თვითონ შეიძლება გაიხსენოთ, რომ აი ამ წარმოსახვითი წარმოსახვითი ან მაგალითად ისა ამერიკელი ინდიელების ეს დიდი ესე ბუმბულები, ხო, რაც ფილმებში მოიგონეს ვესტერნის, ხო? ხო, ან აი კილზამილი რა ეს შექმნილია უნდა ასე რა. მე ვიცი რომ ანუ კილტი არის იმისთვის რომ ცოტალი ეს შეადარი წვიმა ასობით და სარვალი უსვლდებოდა თაში სიგმილი უძნელდებოდა და მაგიტო ეს სილტი საშუალოს აძლევს რომ კარგად იბიებდა. თაღოთ პირველად ეს დაიწყო, შეიძლება მართალი ხარ, თაღოთ პირველად ეს ხდება მე-17 საუკუნეში. აი რაც არის მაგალითი რობერტ ბრიუსი და უილიამ ვოლასი ესე ბევრად ადრე გადა. ماشي ჯერ წარმოდგენაც არ ხონათ რომ ეს რაღაცა ჩააცვლდნენ როდესღაც ფილმებში ამ ფაქტორებს. კი კი როგორია? კონტექსტი აქვს ის ფსიქოლოგიური კონტექსტი არა ვინ ამერა ანუ ფულეთ არნაში წარმოქმნა პროექტი ასე ვთქვი ისტორიული კონტექსტი არ მაგალითად არის არა ისტორიული კონტექსტი არ მაგალითად არის ხო მაგრამ ზეცამდე შენ ხარ ფოტოში ჩორებული მაყურებელი ხო რომელსაც აი სახე სიმბოლოები გაქვს თავში ხო რომ შოტლანდია არის ასე იმისათვის რომ შეთვის ეს უფრო მეტყველი გახდეს, რა თქმა უნდა, ის სიმბოლოები, რომელიც შეთვის უკვე არსებობს, იმენაზე უნდა გელაპარაკოთ, ხო? მე რომ დავუშვი ქართველი ვარ, მე-20 საუკუნის შუა წლებში და მინდა რომ რუსეთში გავასახო ჩემი კულტურა. ეხლა, რო წავიდე და ველაპარაკო ბაქტერიოფაგზე, ხო? ძალიან კარგია, მაგრამ ეს ამ ყარებს იმ ეთნოგრაფიულ წარმოდგენებს, რომელიც ჩემზე აქვს, იმისათვის რომ მე ჩემი თავი გავყიდოი, ხო? ამისთვის არ მაგალითად ერისიო. გადავეკიდე ამას ბოლოს შვიმეს დაცავით ვარ და ასე რომელი მეკითხებ კითხები არ შეხოთ ხო არა არის ეს ან ხარი ხო მე შეიძლება საუბრობდე ხო იყოს თქო რაღაც ტრადიციები ისევ ან რაღაცა რომელიც ახასიათებს შეშაგონდია თიუ მადის ისა გოხდება ანუ წარმო რის არის არ აღებს ხარ აი რაღაც ფაქტ ახასიათებს თიერ ბარდეს წაიცე ხონა და იმის მაგივრად თქვა აი ეს ამას გაესვა ხაზი რა რომელიც ხომ შეგაკურს მერე შეიძლება მაგრამ როგორც ახლა მე ბოლოს რაც ვიქნენ რომ ველო მე-17 საუკუნის მერე რაც შეიძლება ის არის პოპულარული მიანობაში და იმისთვის რომ თქვა მე-17 საუკუნის რაც ხდება და ეგეც შოტლანდიურად მოგნათლოთ ამიტომ მე-17 საუკუნის როგორც ხდება ისე, ვიტყვით რომ ხდება და ანუ ეგ ხო? ხო, ანუ პროექციები არის რა. ადრე რაც ხდებოდა ის არ არის გაპოპულარიზებული და ახლა გამდა რა გაფშმო და ხო, მაგრამ იგივე ეთნოგრაფიზაციის პროცესია, ხო, რომ შენ როგორი წარმოდგენაც ამაზე არის, ის უნდა გაამყარო იმისთვის, რომ აი ალფე აი როგორ სხვა ობა შექმნა, ხო? იმისთვის რომ რაღაცა ის ხონდა არსებობს ეს შოტლანდიელსა და ინგლისელს შორის, ხო? და აი ეს იქნება, რომელიც ამავე დროს ინგლისელს მოგონილია, ხო? აი ის ინდო-ინის რო აიოთ ამერიკელი როგორ არის გამოსახული რაღაცა ამერიკელი ინდიელი ფილმებში თუ ტექსტებში ხოლმე. რომელი იყო ჯერ ძართული სათქმელია, ხო? ამხელა ბუმბულებიანი რაღაცა ეს აბსოლუტურად ფილმებში მოგონია სუ და განსაკუთრებით არა ამერიკულ ფილმებში, არამედ რუსულ და პოლონურ ფილმებში მოგონილი ეს ესთეტიკა, ხო? რისი მეორე გამოკემერე ადაპტაციას თვითონ ახლა რომ ჩახვიდე, არ ვიცი, აბა დაახლოებით სადაც ორეგონში ან რეზერვაციებში ამერიკაში, აი იმ რაღაცებს რაც მათზე მოიგონეს ევროპელებმა, რუსებმა და ამერიკა იმას მოყიდიან შე როგორც უკვე თავის ავთენტურ კულტურას, ხო? აი ეს არის პიცის ეფექტი, რასაც გულისხმობს რა და ამას რატო ვამბობ, რომ აი ჩვენცა ვახორებული სტალინის რაციონალურ პოლიტიკაზე, მან გამოიხატება ყველაზე კარგად ეს, რომ ძალიან ბევრ შემთხვევაში
იმავე საქართველოს, იმავე სომხეთის და იმავე აზერბაიჯანის შემთხვევაში, რაც ჩვენ გონია, რომ არის რაღაც ავთენტური ტრადიცია, ან ავთენტური ნარატივი, ან როგორც აი ეს, ხო, როგორც ეს დიდი ისტორია, რაღაც ისე შეამდროში არის ხელოვნურად შექმნილი კონკრეტული პოლიტიკისათვის. ეს ყველაზე კარგად ჩანს საქართველოს მაგალითად და გიორგი სააკაძის ხატი. აი რა გიორგი სააკაძე, როგორც ეს აქტუალური პერსონაჟი, რომელზეც ამდენს დავობთ რა მნიშვნელობა ქონდა დაიწყო ფილმის გადაღების მერე. მანამდე გიორგი სააკაძეს ასეთი როლი არ ჰქონდა. აა გიორგი სააკაძე აი ორ ჭოპოდან ქართულად არ არის პოპულარული. აი მან საინტერესო რა არის გიორგი სააკაძეს შემთხვევაში, რაღაცა მომენტში სტალინის დავალებით განსაკუთრებულ ომის დროს იწყება რამდენიმე ასეთი ნაციონალური, აი როგორც ბორის გოდუნოვზე ხდება ფილმის, ივანე მრისხანეზე ხდება რუსეთში, საქართველოში გიორგი სააკაძეს და ასე შემდეგ. და აქ არის ერთი მნიშვნელოვანი რაღაც ესმევა ხაზი, რომ არსებობენ ადამიანები, რა არის ახლა მასთან თავი საფრთხე, ხო, რომ არსებობს ადამიანი, რომელიც არ არის მაგალი წარმოშობისა, რომელიც უპირისპირდება ტრადიციულ ფეოდალურ სისტემას იმისთვის, რომ შექმნას ერთიანი მონოლითური სახელმწიფო, ხო? ამ ფილმის მიხედვით, რაც ახლა რეალობას ძალიან ძალიან დაცილებულია გიორგი სააკაძის ამოცანაა, რომ ის ცუდი ფეოდალები, რომლებიც ცდილობენ, რომ ქვეყანა დაშალონ, იმათ ებრძოლოს და გააერთიანოს ქვეყანა. იგივე არის თქვა ბორის გოდუნოვი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმავე მიზანი სტალინის პოლიტიკა არის ნაციონალური მითის და ნარატივის შექმნა იმისთვის რომ შეიქმნას ერთიანი კონსოლიდირებული საბჭოთა მითი. აი ესეთი რაღაცა ხდება, ეს პირველად ტექსტი მუცასთან რო წავიდით, რომ მარქსიზმის ყველაზე დიდი მიტა, ერთ-ერთი დიდი რო ნარატივი სოდა ნაციონალიზმსა და შეიძლება რომ ჩავთვალოთ, რომ ამ კი კი შეცვალს გადაუხვალ ეს და თან გადაუხვია ძალიან ეს თქვენ მარქსიზმის ტრადიციულ გაგებას, ხო? და ამას ბევრი მიზეზი ქონდა, იმიტომ რომ ხა საჭირო იყო სრულიად დაუკავშირებელი ერების შეერთება რაღაცნაირად, ხო? ეხლა თავის დროზე სტალინი ძალიან აკრიტიკებდა ეს რუსულ პოლიტიკას, ხო, რომ არსებობს რა დიდი ძმა, სლავური ძმა, რომლის ინფლუენცით პატარა ძმები ერთიანდებიან. ამ დროს იწყება ძალიან უცნაური რაღაცები. ამიტომ 30-იან წლებში ყველა სახელმწიფო ყველა ერის ეპოს, ნაციონალურ ეპოსის განდიდება ხდება. აი გამოიცა მაგათად რუსთაველის კრიტიკული სომხეთში, დავით სასუნცის აზერბაიჯანში, საერთოდ მოიგონეს ახალი რაღაცა და ამაზე ცოტა ხანში ვაღარ. ყველა შემთხვევაში იყო რა. ამოცან ასეთი იყო, რომ ყველა ერს, რომელიც განსაკუთრებით მათ რომლებიც მოსაზღვრეები არიან გარეშე სახელმწიფოებში, რომელიც აბსურდ კავშირში არსებობდნენ, ყველას უნდა შეიქმნას დიდი პატრიოტული ნარატივი იმისათვის, რომ გამოიყოს, მთლიანად გამოიყოს აი იმისგან, რაც არის საბჭოთა კავშირის გარეთ, ხო, რომ შენი შეერთება მოხდეს აი ამ სიამაყით, რომ ჩვენ ვართ რაღაცა ერთი ნაციებზე აგებული მოვლენა. და ამიტომ აი მაგალითად და ამაზე ცოტა ხანში გადავალთ, როცა ლინგვისტიკაზე ვილაპარაკებთ, ხო? აი ერთი მთავარი რაღაცა, რაც ყოველთვის დგება, ეს არის საკითხი, რომელიც ყოველთვის დგება, ეს არის კატასტროფის საჭიროება. ძალიან უცნაურად ჟღერს, მაგრამ ქვეყნები, რომელსაც არ აქვს ადვილად იდენტიფიცირებადი კატასტროფა წარსულში, აქვს ზოგადად ფსიქოლოგიური პრობლემა, აქვს ზოგადად ეს ნაციონალური კონსოლიდაციის პრობლემა. აი რასაც ხედავთ, ყველაფერი არის ცალკეული ერის ეს კა ნაციონალურ ნარატივში მთავარი მომენტი, სადაც მოხდა კატასტროფა, ხო? მაგალითად, ყველაფერი აღვიქვით, ყველაზე უფრო ჩამოყალიბებული რაღაცები, ხო, სადაც ჩვენ ყველანი ვაღიარებთ, რომ ასე იყო, ხო? ესიც ხო რა არის? ოსვენციმი, ანუ ებრაული მთავარი კატასტროფის მოტივი, ხო? 1915 სომხური გენოციდის, რომლის აი ახლა რამდენი ორკვირაში არის 100 წლის თავი, ხო? 30-ში, ხო? როდის არის 3-ში, ხო? და მას ძალიან საინტერესო რა მაგაზეც ვილაპარაკეთ, ახლა სურათი არ მომიტანია, მაგრამ თურქებმა ძალიან საინტერესო რაღაცა გააკეთეს მათ, რომ 23-ში არის, ხო, მეგონი, და 24-ში არის გალიპოლის ბრძოლის 100 წლის თავი. იცით, ხო, გალიპოლის ბრძოლა იყო ერთ-ერთი მთავარი ბრძოლა პირველ მსოფლიო ომში, სადაც მონაწილეობას იღებდნენ ავსტრალიელები. და გალიპოლის ბრძოლა 1915 წელს მიმდინარეობდა, იცით, სადაი მარმარილოს უღარო წარმოიდგინოთ, ხო, იქ სტამბოლთან იყო ძალიან ახლოს, ხო?
გალიპოლის ბრძოლაში ეს ავსტრალიელი ევროპელები დამარცხდნენ ფაქტობრივად, იმიტომ რომ ვერ მოხდა იმ სტრატეგიული სიმაღლების ერთ-ერთი ყველაზე წარუმატებელ ბრძოლათ იცვლება. და არის აი ეს თურქული ნაციონალიზმის საფუძვლად ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ისტორიაში. მაგრამ ამავე დროს ეს არის ავსტრალიური ნაციონალიზმის ერთ-ერთი მთავარი მომენტი, იმიტომ რომ პირველი და ერთადერთი ომია, სადაც ავსტრალიელებმა მონაწილეობა მიიღეს. ერთადერთი ამბავი და სადაც აი ძალიან საინტერესო რომ სადღაც კონსტანტინოპოლში სტამბულთან ერთ რამდენიმე დღეა ბრძოლაში ჩამოყალიბდა ავსტრალიური ეს ნაციონალური სიამაყე. და აი ეს ძალიან უცნაური რაღაც მოხდა, რომ აი პატარა მონაკვეთში ერთმანეთს დაეჯახა. ერთი მხრივ, ერთი მოგონება, რომელიც არის აი სომხური ყველაზე დიდი ტრაგედია, იმიტომ რომ ერთი დღით ადრე იყო არის სიმბოლო გენოციდისა. და ამიტომ აი ეხლა რაღაცა დღეს ამ პირებში ხო არის ამის ესა თურქებმა გადაწყვიტეს, რომ ძალიან დიდი პომპეზიდურობით აღნიშნონ გალიპოლის ბრძოლა. იმიტომ რომ გადაფაროს თლიანად გენოციდის კომემორაცია, რომელიც ერთი დღით ადრე იმავე დღეს ხდება. და აი ამისთვის მე ამას ძიათ უყურე ფილმს, არის თუ გაქვთ ნახე რასელ კროუი თამაშობს. გაქვთ ავსტრალიელი ვარე? უყურეთ? აი ეგ არის ძალიან კარგი სიმბოლო. ანუ შინაარს კეთებ მოკლედ რა რა ხდება. ეს არის ავსტრალიელი ფერმერი. არის სუაგებული სტერეოტიპიზაციაზე, ხო რომ ავსტრალია აუცილებლად ფერმერი უნდა იყოს, რომელიც უდაბნოში დარბის და წყალზე იძებს სადაც, ხო? ამ ავსტრალიელ ფერმერს, რომელიც თამაშობს რასელ კროუი, ორ შვილს გააგზავნეს თურქეთში, ორს არის სამსპოდიში, გალიპოლის ბრძოლაში იღებენ მონაწილეობას და დაღუპულებად იცვლებიან, ხო? და მე ამის ცოლი მოიკლავს თავს, ხა არ გისპოილერებ ვიცი მაგრამ ეს ფილმია ამ პროფესიონალი ამის თქმა რა როსას გაითვალისწინე რომ ეს დაფინანსებულია მთლიანად თურქეთის მთავრობის მიერ და ეხლა გამოდის სპეციალურად, ხო? ჩადის სტამბულში და აი რაც კი სახე სიმბოლოები თქვენ გახსოვთ, რაც მე გელაპარაკეთ ორიენტალიზმზე, რომ როგორი არის წარმოდგენილი თურქეთი, რომ ეს არის რაღაც სამოთხე, ჯერ ისეთი სისუფთავეა, რომ აი ვენა არის, რომ და სულიად წარმოუდგენელია, ხო? აი სტამბული, სადაც ეს მშვიდობა, ერთად ცხოვრობენ სომხები, ბერძნები, 1915 წელია, ხო? დაჩამრულები არიან თურქები და ნუ აი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ერთ-ერთი მომენტია, სადაც გოს მატარებელი ცდილობს გაქცევას და ეს თურქი ჯარისკაცები, ოფიცრები არიან, რომლებიც ძალიან კეთილ შობილები არიან, იგივეები არიან, ვინც ეს ამ ადამიანები ამოხოცეს ერთი დღით ადრე. მაგრამ ამას საერთოდ არ ვაპარებია. მე რაღაც სოფელში მოხდებიან და იმ სოფელში გადაღებულია, სოფელში სხვაშორის ფიზიკურად გადაღებულია, სადაც თურქებმა თავის დროზე გაწყვიტეს ბერძნები, ანუ გაწყვიტეს. და ესე იგი ამ სოფელში შედიან და იმ სოფლიდან მორბიან, ეს ძალიან მახინჯი ბერძნები რაღაც ჩაცმულები არიან, თავს დაესხმებიან ამათ. და ამოხოცავენ და თლიანად გამოტრიალებულია, რასაც ეგაც გვაპარ, ხო, მეხსიერების ადგილი. სოფელი, რომელიც ასოცირდება, რომელიც ეთნოცმენდა მოხდა ბერძნებისა, აი ხა უნდა დამახსოვრებული იქნას, როგორც სიმბოლო ამ თურქებზე ვერაგული თავდასხმისა და ასე და ამაში მონაწილეობას იღებს ეს საწყალი ავსტრალიელი, რომელიც წარმოდგენაც არ აქვს რა აქ და უკდაში აღებინებენ მონაწილეობას. და აი ასე რაღაც ეს არის ძალიან ტიპიური ჩანაცვლება მეხსიერებს, ხო, რა თქმა უნდა. ანუ ამ შემთხვევაში ხა ძალიან მეწინა და რო ეს გამოხოცა. არა, რა, რა, რო გადაიწეს და გადაიწეს. ანუ გერმანიის შემთხვევაში როგორ არის, ანუ ჰოლოკოსტ როგორ ვიცის ზოგადად? აი, სხვა არის, მაგრამ ხო, განიცდიან, ხო, ისინი. აქ უარყოფა სული. ხო. აქ აღიარება გენოციდისა ციხეში მოხდა, როგორც ჰამუს დავისდები, ხო? ამ ამის შედარება წარმოა. აი, ეს ფრიენად რეპრესირებული არის, ანუ ხო, ეს გენოციდი არც არსებობს და ქართველებსაც რო კითხო ბეოს ეთქვის რომ და ან არ ყოფილა ან თვითონ დაიმსახურეს და რაღაც საუბრებას ქეთქვის რა გენოციდის ნარატივზე რაღაცა მოხდა ის რომ უკვე ჰოლოკოსტი ქონდა აი ძალიან ანუ არ ამ ხოლოდ ჩაგული არა მე ჩაგვერის იმაზეც ნარატივი რა თქმა უნდა მაგალითად გამოიყენება ხო პატრიოტიზმი ხო ყველა ომის და როგორიც დღემდე ყველაზე უკეთ პატრიოტული ზნობი სამოცნება ხო ყველაზე ნაკლები აქვს გერმანიას იმიტომ კი არა რომ არა უბრალოდ მათთვის იმდენად ასოცირდება პატრიოტიზმი ამასთან რომ ამის თქმა ერთულია იცით ეს ამბავი ხო ან მაგალითად იგივე ფერმუთია ძალიან საინტერესო იყო შაშანდელი ამბავი ფერმუთში რომ პირველად მისცეს რეალურად თავი სუფლება გერმანელებმა რომ ამდენად იამაყონ აი ამ ამბით რაც იყო სოფლიო ჩემპიონატი ხო ეს
ან თუ გაადევნებ თვალს ამდენი დროშის ფრიალი და ერთი ამბავი გერმანელებს ძალიან უცხო არის და თვითონაც მე ის რამდენი სტატია დაიწერა მაგაზე რომ რამდენად საშიშია ფეხბურთი და სპორტი ნაციონალიზმის რა რაღაც საოცრებელი რა სწორედ იმიტომ რომ გერმანელებმა მოიგეს ხო ვერ აპატიეს ეს სიამაყეს აი მერკელის ხა გადავედ სხვა თემაში მაგრამ მერკელს ეს როლი აქვს ხა თავის თავზე იღებს როგორც ჩასამბროლს რომ აი გააღვივოს ევროპატრიოტიზმი და ნაციონალური პატრიოტიზმი. რომ პრობლემა რა არის ევროპაში რა? ევროპატრიოტიზმის შექმნა ძალიან რთულია. როგორც კი პატრიოტიზმის შექმნა სიცხე, მაშინ ანტიევროსკეპტიკური. აი გერმანელებს შანსი აქვს რომ ეს ბატონო რა? როგორც საფრანგეთში თემა. როგორც საფრანგეთში, როგორც ბრიტანეთში. როგორც ახლა უნგრეთზე ვაპარაკი არა ჩეხეთში. ყველგან ეს პატრიოტიზმის გავრცელება იწყებს ამას და აი მერკელი ვიც რომელს მე მომწონს არის რომ ჩtildeობს რომ ევროპატრიოტიზმი შექმნა. 1853, ხო, ესეც. თავარი კონსტანტინოპოლის დაცემა. ეს არის თურქული სერიალი და კადრი. არ ზუგულით. არა, ცო. არა, ასე მე ნახავს, მაგრამ საერთოდ საინტერესო არის, რომ აი როგორ ხდება იმავე ამის გადმო თურქული და გადმო და ასაბობ რა. Раз ყველა როდი ბოროტი ბერძნები ესაც ბიზანტიელები როგორ იბერიალისტი ბოროტი ხო რაღაც იბერიალისტი ბიზანტიელები მაგრამ ჩვენთვის უფრო საინტერესო აი ეს ორი რომ ერთი მხრივ ჩვენ გვაქვს აი სუნგაიტის მოვლენა 1988 წლისა და ხოჯალი აი ეს ხოჯალის ამბავი არის ძალიან საინტერესო რაღაცა და არის ასოცირებული აი როგორც წერია რომ აზერბაიჯანის წინააღმდეგ გენოციდის ამბავი არის ახლა ეს მოხდა რომ წელი ზუსტად არ გასულა მაგრამ 10 წლებში არის ახლა პარკი და აგრესორი არის სომხეთი. აი ძალიან საინტერესო რაღაცა ხდება რომ აზერბაიჯანელებს წინააღმდეგ რომელიც რა თქმა უნდა როგორც ეთნოსი არსებობს მაგრამ როგორც სახელმწიფო ჯერა არსებობა ხო? ანუ ერთი მხრივ ჩვენ ვაქვს ძალიან ცნობილი სომხური იდენტობა რომელიც აგებულია მთლიანად გენოციდზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა არის პოლიტიკური იდენტობა, კულტურული იდენტობა. გენოციდი არის ყველგან. ეხლა მაგალითად თელს სოფლიოში ხდება ამის კომემორაცია. რა უნდა ქნას აზერბაიჯანი, ხო? რა უნდა ქნას აზერბაიჯანი, რომელსაც ასევე სჭირდება აუცილებლად კატასტროფა თავის ისტორიაში. მაგალითად, იქიო პრობლემა აქვს ჩვენთვის ძალიან საყვარელ ქვეყანასაც. საქართველოს. ბავშვი შე კატასტროფა. აფხაზეთში და აპირია შეგვიძლია, მაგრამ აფხაზეთში ისტორია გულზარდია. კი. მაგრამ პრობლემა სულაც შეიძლება. ისე თემი ისტორია ეგეც არის რა თქმა უნდა. აი მაგას უცას დისერტაცია მაგაზე რა, ასე ჩენა მაგას გეუბნები. ხო ან სუ ჩვენ ვარბევდნენ, ხოცავდნენ, ან სუ კატასტროფა იყო ჩვენი ისტორია და ანუ ერთი ესეთი რაღაც. ხო, ეგ არ მომეს გული მოდია, მე გული არ ჩვენს. ეგ არ მომეს გაგვა. ა ძე კატასტროფა. ა ძე ძალიშო. ერთი გენოცი რა. მაგრამ ამერიკის შემთხვევაში 11 სექტემბერი ასრულებს ამავე როლს. ხო, აი ასეთი ამდენი დროშა მანამდე არ წყობილა მე მომდა ბეჭდილი ამერიკაში როგორც მაგის მე. აი საქართველოს შინაგანში ეს სიამოვნებაში მაგ პრობლემა არის. როცა წინა ფილოსოფია არსებობს და მათი ერთ-ერთი თავარი ამოცანა იყო რომ კოლექტივურ მეცნიერებაში რომელსაც უნდა შეექმნა ერთი ან მონოლითური ნაცია, რომელიც დაფუძნებულია კოლექტივურ მეცნიერებაში, კულტურულ მეცნიერებაში. არ არსებობდა ისეთი მოვლენა საქართველოს ისტორიაში, რომელსაც ყველანი შევთანხმდებოდით და იგულისხმება ყველანი შევთანხმდებოდით, რომ ეს იყო კატასტროფული. 1801 წელი კეთდა რომ, რა ვიცი, კარგი ახლა თეატრი რაღაც, ხო? 1821 წელი შუქი რა, ხო? არ არსებობს, არ მითხარით რამე მომენტი საქართველოს ისტორიაში, რომელსაც შეიძლება თქვა, რომ ეს არის გამაკონსოლიდირებელი იმისათვის, რომ აი ეს არის კატასტროფული მოვლენა. აი ამის ამოცანა იყო ფაშოს შემდეგ კვირას მეკნება 90 და აბხაზეთი. აბხაზეთი ერთი რაღაც მოვლენა უნდა იყოს. 9 აპრილი მაგრამ. ხო, 9 აპრილი კი, უფრო 9 აპრილი ახლა, მაგრამ ცოტა დაშორებული წინდა იყოს, ხო, ვიდრე ჩვენო პრეტენზია გვაქვს რომ უფრო ძველი. ხო, ანუ სამარა, ანუ 2008 წელი. ანუ ამერიკა აი რაღაცა მოვლენა
რაღაცა მოვლენა, რაც აი როგორც აქ აქ არის, აი ამ სურათებში რაც იყო, ხო, აიო. რაღაცა მოვლენა, რაც ყველანი თანხდებით, 21 წელი რამდენი დაგეთახმება, ეხლა ჩვენი მშობლების თავებია. ნუან ყრუბო იყოს მაგალითად. მოვიდა დამხოცა. ნუან ყრუბოს პრობლემა ის არის, რომ რაღაცა ეს ნაცი ან აი ძალიან დიდ მასშტაბზე უნდა იყოს ფაფარაკი და აი მაგალითად შემდეგ კვირას თუ მოხვალ იქნება 100000 ახო 100000 მოწავ მაგალითად როცა მოგვა 100 ბევრი ეს ხო 100000 გაცოდეს ვიდეო არის დაკეთებული Facebook-ზე ძმედომე რომ აი ეს უყურებს ხო რომ ეს არის ნაციის კონსოლიდაცია რაღაც აბსოლუტურად საგიჟეთი რაღაცა ხო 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 და ეგეთ მოდას რაღაცა გაწყვეტილობ რომ ეფაში რომ ეგეთ ხوارგანი პირობებს რომ ჩვენ საერთო რეალურად არ აქვს აი ესი არგო საერთო გულს ხო მეტრი სხვადასხვა ის არის არა გეოგრაფია ანუ აი მაგალითად შემდეგ კვირას თუ ესე იგი 20 აპრილიდან 22 აპრილამდე გვაქვს კახაბენგის დამოდების დღეა და მაგის მიზღვნილი გვაქვს ვაპირებთ გავაკეთოთ აი 200 წლიან ოკუპაციის ციკლზე პატარა კონფერენცია, ვინც მონაწილეობდა, ყველანი ილაპარაკებენ რა რისთვის იყო ეს. ახლა საინტერესო რა არის, რომ როცა პირველად დავსხეთ, ახლა როცა პირველად დავსხეთ, დასხნეთ და დაიწყეს ამაზე ლაპარაკი, კახას დავალებით იქნებოდა ეს 200 წლიანი ოკუპაცია. ამოცანა იყო ის, რომ ეჩვენებინათ, რომ აი ეს არის თავისთავად ტრაგედია, აი ამ დონის ტრაგედია, ხო? რომ აი მომხდარიყო რაღაცა ტიპის კონსოლიდაცია, კი ბატონო, იდეოლოგიზებული იყოს, მაგრამ მომხდარიყო რაღაცა ტიპის კონსოლიდაცია და ეს პირდაპირ ამოცანა იყო ასეთი, რომ რატომ უნდა ვაჩვენოთ ამ სახელმწიფოებში, რატომ იყო დამანგრეველი ყველანაირად ფსიქოლოგიური, რატომ ჩამოყალიბდა ქურდული წარმოდგენები, რატომ შეიქმნა ეს რაღაც მავნებელი ინტელიგენცია, რატომ შეიქმნა ეს არეული სოციალური, რომ აი ეს თავისთავად ყოფილიყო ერთი დიდი ნარატივი. მეორე მხრივ ისაა საჭირო ამ რაღაც მოვლენის მიმართ თემან და თანამედროვე სხვა ხალხი რაღაცას განიცდის, ანუ რაღაცას გრძნობდეს, როცა ეს ხელოვნურად არის შემოტანილი, მაშინ ანუ ხა კი 20 წლის მოვლენები გააზრებული გქონდა მეპირადად და რაღაც გრძნობდეს, მაგრამ მაგის მიმართ რაღაც ეგეთ დიდ კინეო რაღაცას არ განიცდის. გასხვავებით მაგალითად 9 აპრილს ან 2005 წელს. ხშირად რო ეჩვენებინა. და 2005 წელს ომმაც ვერ შეიტანა ეგეთ რაღაცა. ვახაც სათუ ვერ მოხდა. აი ეს არის ძალიან უცნაური ამ ქვეყანაში რა. ხო, სათუ ეს ან დევან ვამბობ 100000 მოწამ შეიძლება ეს არის მართლა ის არის რა როშოხო აი მართლა რომ აიწეთ ხელისთვის არის არა არა ეგეთი მოვლენა არის რატო ანუ ის რომ შევხედოთ რა იმებს გაქვია სტატისტიკას კი არა მაქვს თვითონ პრინციპებს რა როგორც ის არის არის დაბეურებული აშკარად 100000 შეუძლებელია რომ იყოს არის ტრაგედია და თან ან ხელოვნურად ისეთი რა დამზნელი ნუ ამას უკვე მარკეტინგი ჭირდება ალბათ რომ ხალხამ და იყო მაგისტრო მაგრამ რა გამოიწვია ახსოვს რა მეწესტი ხელობა და გამოიწვია რომ 100000 თუ იყავით ხო ეგეც ლოგიკაა 100000 ხოთა ვიდიტაა რაც სხვაშო დიდი არგუმენტი აი აქ დიდი არასტორი არგუმენტი ამ რა რომ რუსეთი ყოველთვის იყო ფერი და საქართველოს ყოველთვის მსხვერპლი, ხო? აი ეს და რომელიც არ არის, სა ნახევარზე ამ საქართველოს გაყოფილი, ვინც ასე ფიქრობს და არ ფიქრობს ასე, ხო? აი ნახევარი. ნუ გიორგიას ის რაიცაა. ხო, შეიძლება ისე ხდება. აი ისე იგივე, ჩვენ ერთზე ვაპარავთ, ჩვენ მოსახლეობა. ხო. სოფლის მოსახლეობა. არა, იმათი არ მე სოფლის. იმათვის ხო. აფხაზეთზე და იმათზე.
როცა განვიხილოთ და ეს სამყარო თვითონ არ ვარ. კი რა, სწორია. ანუ რელიგიური რაღაცის აღება მგონი ძალიან აი მაგალითად დაიგეთ ეს და შემდეგ სემინარზე მეკითხებდნენ ამას უფრო დეტალურად ლაპარაკი და შენ რეფლექციას. წერე აზერბაიჯანის შემთხვევა. აზერბაიჯანს თქვენ წაიკითხოთ ეს თუ ყველას დიდი პრობლემა აქვს სამხრეთ კავკასიაში. თქო ეს ნაციონალიზმის ფორმირების თვალსაზრისით და აქვს აზერბაიჯანს. იმიტომ რომ ყველაფერი ხელახლა უნდა მოიგოს ფაქტობრივად. ყველაფერი ის რაც ქართველებს და სომხებს ეს თქვა შეუძლია თქვა რომ აი ეს არის ასოცირებული ჩემს რაღაც კოლექტიურ მეხსიერებას და აზერბაიჯანს უწევს ამ ყველაფრის ხელახლა მოგონება აბსოლუტურად. მაგალითისთვის აი ეგეთ ეს არის პაპაკი, ეგ მირი იყო სპარსელი, გაიგოსი სპარსელი იყო, რომელიც გახდა აზერბაიჯანის ნაციონალური მირი. არაფერი კავშირი არ აქვს. არაფერი კავშირი არ აქვს ამას. აა ეს თუნდაც შეიძლება ეს ფაქტობრივად აღარ დავწეროთ. არაბიტური. კი, ორ აი გამო რელიგიური დეტალი გამოვიდა ალბათ რომ ის ის მუსლიმი და ესეც მუსლიმი და ალბათ მაგით ამბობს უბრალოდ გავგებარეთ ჩეჩნების დამოკიდებულება და ალბათ საუდელ კი უკასავადა ეს რომელი საუკუნის მოვაწე იყო ესა მეცხრე საუკუნის მეათე საუკუნის მას ხმოვაში ანუ ირანის აზერბაიჯანი რაც ხო მაინც ახლა გამომდინარეობს რა კი კი ანუ რა ხდება? ეს არ დაისაჯებს რომ აი ახაც ეს უკვე ნიზამი განჯელია, ხო? ნიზამი განჯელი გაიგიათ, ეს აი ერთ-ერთი ყველაზე დიდი პოეტი, რომელიც წერდა სპარსულად. სპარსელი იყო, სპარსულად წერდა, აზერბაიჯანულად არწერდა, იმიტომ რომ არსებობდა ეგეთ და თურქულად არწერდა, იმიტომ რომ წარმოდგენა არ ქონდა. მიუხედავად ამისას ნიზამი განჯავი გახდა, იმიტომ რომ დაბადებულია სავარაუდოდ განჯაში, რომელიც ეხლა არის აზერბაიჯანში, არის აზერბაიჯანის ნაციონალური პოეტი. აი ამის ნაციონალიზაციაც და ეს არის მნიშვნელოვანი. მოხდა იმავე სტალინის პერიოდში, 30-იან წლებში, როცა საქაი ქართველებს ყავს რუსთაველი სომხებს ყავს კიდევ ბევრი ვიღაცა, აზერბაიჯანს რა ვიყო, ხო? მოხდა ნაციონალიზაცია სრულიად, იქა დაუკავშირებელი. ეხლა რო ჩვენ ვინმე აზერბაიჯანს უთხრა, ეხლა უნდა რომ ნიზამი არ არის აზერბაიჯანის და არის ირანელი, მოხდება თავში რაღაც, ხო? იმიტომ რომ ძალიან აი ალიევი გამოდის ხოლმე, შეიძლება იზაქს ხო ყველა ვიცით რომ ის და ვიცი უკეთით ესე უყვართ ხოლმე აზერბაიჯანის თქვა რომ ეს საყოველთაოდ ცნობილია, ხო? არის ვისთვის ცნობილი, მაგრამ და მე რა, სულ უფრო და უფრო ნაკლები ადამიანი ეწინააღმდეგება იმას რომ ნიზამი არის აზერბაიჯანელი პოეტი, ხო? ასე და ძალიან ბევრია პოეტები, რომლებიც არც აზერბაიჯან არც თურქულად არ წერდნენ, არც ეთნიკურად საუბრობდნენ, არის ირანულად წერდნენ, ხა? როგორ არა, რომ დუსპარსები ხა სერიოზულად არ აღიქვამენ ახლა. ახლა ირანელები აუჭებს და ყავდით. ერთი არ. ასეთი არის ძალიან ბევრი შემთხვევა, ხო, რომ აი ამ შესაძლებლად საჭირო არის, აი ამ ნარატივის შესაძლებლად საჭირო არის ეს თქო ლიმინალური წერტილები, რომელზეც აგებული იქნება ეს მეხსიერება. მაგრამ აქ არის ერთი დიდი პრობლემა, აი პრობლემა, რომელზეც უფრო შემდეგზე გვეხება ლაპარაკი, ვიდრე ეხლა, რომ ერთ დიდი პრობლემა აქვს აზერბაიჯანს და ესე ეს არის ავტოქტონობის იდეა, ხო, რომ როგორ დავასაბუთოთ, როგორ უნდა დაასაბუთოს აზერბაიჯანმა, რომ ის არის ლეგიტიმურად სახელმწიფოებრივი წარმონაქმნი და არა ეთნიკური ჯგუფი, რომელიც მუდმივად არსებობდა, მაგრამ მას აქვს ლეგიტიმური უფლება, რომ აი ამ რეგიონში ასე კავკასი იარსებოს. ეს არ არის თავისთავად ხარ. ჩვენ ვიცით, რომ აზერბაიჯანი როგორც სიტყვა გაჩნდა, როგორც აი ამ კონკრეტული ქვეყნის აღნიშნული გაჩნდა 1920-იან წლებში, მაგრამ ეს ადგილი არის ხო აზერბაიჯანი. და ნამდვილ აი ეს ამოქაჩვა ხდება ზემოთ და ეს ამ პროცესს არ ნახავთ რა ნაირად ხდება აი ნაციის და ქვეყნის გამოგონება ხო ამაგას ყო აღიარება ხო არა რაღაცებს მაგას არ აღიარებენ რომ ეს გაჩნდა ამ სამეროს ისტორიულ წყაროებში მოიხსნა ხო და დასწრებს ხო და ეს კიდე მაგისთვის არის ზუსტად აი ისტორიული წყაროები დაყალბებულია გაყალბებული ანუ აი გეტყვი რა ზეა ხო რომ აი ამოცანდა რა ერთი მხრივ გვაქვს საქართველო და სომხეთი, რომელიც დადასტურებულად სახელმწიფოებრივი წარმონაქმნები არსებობა, როგორც სახელმწიფოებრივი წარმონაქმნები არსებობა ძველ ძალთაგრძვით, საიდან არ უსაიდანაც გინდა ეს თუ გინდა 3000 დარბი თუ გინდა რაღაცა დაარკეთ. იგივე პრობლემა აქვს აზერბაიჯანს, ხო, იმიტომ რომ ეთნოსი კი ბატონო, მაგრამ როგორც სახელმწიფოებრივი წარმონაქმნი ან მუდმივობა არ დასტურდება ბოლო 80 წლის უფრო იქეთ, ხო? ამიტომ საჭიროა გამოიგონოს უბრალოდ ახალი რაღაცა, ასე თქვი ალბანეთი. ალბანეთის არსებობა დადასტურებულია კავკასიის ალბანეთზე. ვიცით რომ არსებობდა ერთ-ერთი სახელმწიფო, მაგრამ აქა მნიშვნელოვანი რა არის? შენ გაავლო ისტორიული პარალელი არის, მემკვიდრეობითობა შექმნა ალბანეთსა და აზერბაიჯანს შორის. აი მთელი აზერბაიჯანული მთავრობა დღეს არის მოწოდებული იმისთვის, რომ ეს გამომდინარეობა იყოს შექმნილი.
რომ არსებობდეს აი ეს მითი მემკვიდრეობით, ხო ეს ნაციონალური მითი, რომ აზერბაიჯანი არის ლეგიტიმური მემკვიდრე ალბანეთისა როგორც სახელმწიფოს. ამისთვის ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება საჭიროა. ამის ერთი მთავარი პრობლემა არის ეს რაღაც არასტორი რუკა მემკვიდრე. არა, თუმცა ხო არა, თუმცა არა. არა, არა, ეს ახამდე იბერია რაღაც ჩამოდია და არის, მაგრამ კარგი. მთავარი პრობლემა არის აი ახლა რეგიონის არსებობს, ხო? თიანი ყარაბაღი. რომ თიანი ყარაბაღის პრობლემა არის ის, რომ თლიანად ტოპონიმი ის ხო რა არის? არის ადგილის სახელი, გეოგრაფიული სახელი. ტოპონიმები, ძეგლები, ყველაფერი არის სომხური. რა უნდა გააკეთო იმისათვის, თუ ხედავ, რომ ეს არის ქრისტიანული, სავარაუდო სომხური, ამას უნდა გადააფარო ზემოდან ახალი ტიპის ნარატივი, რომელიც მემკვიდრეობითობის მას შექმნის, ხო? ეს ახალი ტიპის ნარატივი ვერ იქნება მუსლიმურზე აგებული, ხო? რა თქმა უნდა, ქრისტიანული ძეგლია, ხო? ამისთვის აუცილებელია, რომ შექმნა მითი, იდეა ალბანეთისა, როგორც მუდმივად არსებული სახელმწიფოს. თქვენ რომ წაიკითხოთ აზერბაიჯანული სახელმწიფოებები, ნახავთ, რომ ალბანეთი გააუქმეს რუსებმა მე-19 საუკუნის დასაწყისში და მანამდე სულ არსებულა თქოს როგორც სახელმწიფო. სიახლეში მე-19 საუკუნის მერე ხსენება აღარ არის ალბანეთის, ხო? და ასე რაღაცა ძალიან ბევრს და მე-19 საუკუნის ფოადრე. უფრო ადრე როგორც სახელმწიფო, მაგრამ როგორც კულტურული მერე საერთოდ ხდება. ხო, აი საქართველოს სახელმწიფოში ალბანეთი აღარ შეხვდებია მე-19 საუკუნის. აი იმიგრანტები მო დროს გადაწყვეტილი. არა, არა, ალბანეთი მეშველში არის, მერვეში არის, მერე იქნება უკვე დათქვება, რა. და რა სამომ რა ალბანეთი. ხო. რა? ალბანი რო ალბანეთს ალბანელები ეთნიკურად არ არის აუცილებელი, მაგრამ ალბანეთის მემკვიდრე სახელმწიფოებრიო სახელმწიფოებრიო სტატუსს. იგი პრეტენზია აქვს დაღესტანს, არ შეფოთ როშე დაღესტანი ფიქრობს რომ თელი აზერბაიჯანი დაღესტურია, ეს ძალიან ამბავი, მაგრამ აქ ერთი რაღაცა მნიშვნელოვანია, რომ დავინახოთ როგორ ხდება აი მითის შექმნა, ხო როგორ შეიძლება გამოიგონო თელი სახელმწიფო. და შემდეგზე ჩვენ ვილაპარაკეთ ქრისტიანობას რა როლი აქვს ამაში, ხო როგორ რაგასხოვება არის თქვა ის მუსლიმურ და მუსლიმური იდენტობასა და ეს ყველა ეთნიკური იდენტობის მიმართებასა და ქრისტიანულსა და მას ქრისტიანული იდენტობასა და ეთნიკური იდენტობის მიმართებას შორის. და რატომ მოხდა რომ ეს ქვეყანა საერთოდ გაქრა? რა რანაირჩევა გაქრეს ქვეყანა? ხო შეიძლება ის ინდონეზია გაქრეს, რომ რაღაც 10 საუკუნის მანძილზე ხალხს ეგონოს რომ საერთოდ არც არსებულა არასოდეს, ხო? და სოფლებს რომ ითქვა არც არსებულა საერთოდ, ხო? რაღაცა ეტაპამდე. და აი ეს ეს ხო არის შეუძლებელი, ანუ მაშინ ხო პროგრამა ლაველი ქნებო. რა? მაშინ რო. აი ეგ არის ბოლო პერიოდში. მიტი. არა. შეიძლება, მაგრამ საერთოდ შეიძლება. რა ფაქტორების არარსებობა ან არსებობა განაპირობებს იმისთვის, რომ არა მარტო სახელმწიფო გაქრეს, არამედ ხალხი საერთოდ გაქრეს, ხო? ინდონეზია გაქრეს, რომ სულ სამი სოფელია გაჩენილი მაგათინებზე. ერთი არის საქართველოში, ოქტომბერ ზინობიანი ქვია, ხო? ყვარლის რაიონის სოფელია და ორი არის მაშინ აზერბაიჯანში ბარტაშენი ქვია, ეს საქართველოს ასიმილაცია ხო მაშინ პრო მარტინ ხო უდები უდები გაიგია ეთნიკური ჯგუფი არის ნაციონალობის საქართველოსში ან ყარელში და ნაციონალობის აი ესე არის ნენენ ჩამოვა რომელიც აბარებს აა საქართველოს შეიძლება გახარდოებული გონები აქვს იქით ვიცარია რა აზერბაიჯანული არა არა უდიური იდენტობა აქვს შეერჩეული მაგრამ არა რაღაც ალბანური ეხლა ეხ უდიურს ხავ არა უდიურს და ისა მაგრამ ამაზე ვიუბრალებთ როგორ ხდებოდა ყოველთვის ხელახ აღმოჩენ მაგრამ აქ საინტერესო რა არის კიდე და ამაზე კიდე გვექნება აბარკა როცა ჩვენ აბარკოთ იმაზე რომ აი ამ სტალინური პოლიტიკის მიხედვით პოლიტიკურ საზღვრებში რაც არსებობდა ყველაფერის ნაციონალიზაცია უნდა მოხდარიყო ხო აი მაგალითად დავით გარეჯის მონასტერი გახსოვთ ხო იცი და ალბათ ნაყოფ ხართ ლავრაშიც ხო აი ეს ქედი რომელსაც სადაც არამარტო საზღვარი არ არის აი ეს ქედია ხო უშუალოდ საზღვარი და იქეთ რაც არის პრინციპში აზერბაიჯანული ტერიტორია ხო აი ეს ლავრა გახსოვთ უდაბნო უბრალოდ გახსოვთ ხო სადაც ფრესკები არის ხო არის აზერბაიჯანული ტერიტორიაზე რამდენი წლის წინ ასე ალიევო ფიდაპი გამოაცხადა რომ ჩვენ უნდა დავასაბუთოთ რომ ეს არის ალბანური კულტურის ძეგლი ხო, რომ ეს ალბანურია და არა ქართული. წარწერებია იქ, მერე რა, ქართულება გაყარეს ალბათ, ქართულად მიაწერეს რაღაც. ამის გარდაკეთება არის ილარიო ქართველი გაიგია, ხო, სია, რომელიც გარეჯელი ბერი, ეს იყო ალბანელი, რომელიც წავიდა და ხო? ანუ ამისი ეს ვთქვათ, შექმნა ისტორიული ნარატივი, არის პოლიტიკური ამოცანა, რომელიც პირდაპირ მერე მოგიდა დამონარიდებს გაზეთი და როგორ ავალებს ალიევი, რომ აი ეს უნდა დასაბუთოს, რომ ისტორიული საზღვრები უნდა შემოევლოს ისე აზერბაიჯანს, ეს ვთქვათ, ისტორიული მეხსიერების საზღვრები, რომ პირდაპირ ემხოვდეს პოლიტიკურ საზღვრებს, ხო? რომ შიგნით უნდა მოექცეს ყარაბაღი, რომელიც ყოველთვის სომხური რეგიონი იყო შუა საუკუნეებში და ყოველთვის უნდა მოხდეს მისი ალბანიზაცია.
და მე უფრო შორსაც მიდიან, როცა აცხადებენ, რომ ერევანი საერთო სახანო იყო ყოველთვის და ამას თავად ვერ მოახერხებენ, მაგრამ იდეალური გეგმა არის, რომ სომხების არსებობაც უნდა გაბათილდეს როგორც ასე. სომხების გადაიდეთ. ყველას აქვს ეს და ყველას აქვს სწორედაც რომ იმავე სტალინური ნაციონალი ეთნონაციონალი. აი ეგ არის მნიშვნელოვანი რაღაცაც მინდება აი ასე რომ. კი, იყო, მაგრამ ამის ის ვთქვათ ფორმულირება, როგორც ესე ვთქვათ ნარატივებს შორის ჯახისა, ხო, როგორც სახელმწიფო ნაციონალური, ეს არის სტალინური შეკა. აი ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო ქართული ერის ისტორია, რომელიც დღემდე სახელმძღვანელო არის, არის ეთნიკური ქართველების ისტორია საქართველოში. იგივე ტიპის იქნებოდა აზერბაიჯანში, სომხეთში და იგივე რაღაცა უნდა შეგვქონოდა აზერბაიჯანში. არის გეგმა, რომ ეს რეალურად სომხეთის და აზერბაიჯანის ნარატივი ერთმანეთის საწინააღმდეგო, ან ერთი ნარატივია სწორი, ან მეორე და სამში დილიმის, ხო? კი, და რა თქმა უნდა, უკვე ერთად ვერ იქნება მართალი. ხო, ეს არის მე და კი, კი, ანუ რა თქმა უნდა, სულ უნდა ყოფილიყო დაბერისპირებას და იმით რო რაღაც იყო სხვა ამბავი, რომ ამ მოხდა იყო რაღაც ტიპის კონსოლიდაცია ერთი. ყოველდღე კონსოლიდაცია რომ აღმოჩნდა. რომელიც საერთოდ თანაშოშია პრობლემას მიწერე იქნება უფრო ზედა. აი იგივე იყო ყარაბახის შემთხვევაში. ყარაბახი 10-ჯერ თუ 4-ჯერ გადასცეს ერთ-ერთი და მეორე. ხასოფეთ ხან აზერბაიჯანი. ასე გადათამაშება იყო სულ. და ბოლოს დარჩა აზერბაიჯანი. მიუხედავად იმისა, რომ ეთნიკურად თითქმის ძალიან სამხურია. და ის ახლა მინდა ხალხი საერთოდ თურქული ტომები არიან, რომელიც ბევრი რაღაც არ ამეთე ტალი შემიასრულებენ, ხო, რომელიც აზერბაიჯანი, რომელიც აფხაზ აზერბაიჯანული დედოვა, თუმცა უფრო ძინგან არის ირანში. ხო, თურქული. ოღონდ საერთოდ ამოყავს. და ამას მე კიდე ვიმოპრაგი, თაი რომ შეიძლება შეიძლება თურქეთის პოლიტიკაზე ამბობთ. ესე ხალხი სამხრეთ არ არის. ხალხის განაც ფაქტობრივად რომ აა აქ მარტივად არ არის თავი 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 მორფოლოგიურად არის ინდოევროპული. ხო, არა აქვს აფრიკაში, იმიტომ აი ეს თახმონები, რაც მაგათა სომხურში არის, ბევრი არის კავკასიური და შესაძლოა ქართულობი და ასე შემდეგ. ქართული როა იყო, ქართულის ფონეტიკა არის კავკასიური, მაგრამ მორფოლოგიაც ამავდროულს ან როგორ სიტყვა წარმოება უფრო დაკავშირებული პრო ინდოევროპულთან არის, ტიპოლოგიურად არის კავშირების გამო და მსგავსი. მაშინ რა დროშია? არ შეიძლება ისე, რომ გენეტიკურად სხვა არის და ერთია კავშირებს, მეორეა გენეტიკური წარმოება. სოფოშე არ მაგავთ ტურობის კონსესის ზონი ამ რეგიონში ყველა ნაკლებია. ხო, ვაჟე ის კითხავ. აფხაზეთს რო კითხო არა. აფხაზეთს რო კითხო პროპოზიციაა. ამ მომენტ ამაზე ობიექტურ რომელიც არ მიეწყობა. ა ობიექტური მე არ ჯერა რომ შესაძლებელია. რა როგორ შეიძლება გაიგო? არა, გულია. ობიექტური. არა კავკასიელი ისგან ისტორიკოსისგან არის ეგეთი თეორია, მაგრამ არ არის შეიძლება და აქ მაგისი არ გვა შეუძლებელია. ეს ჩვენ შეიძლება ვაპარაკოთ ქრისტიანობაზე, რომელიც აუ უნდა ველაპარაკოთ და ქრისტიანობიდან გამომდინარე გადავალთ რა უფრო კარგად გავიაზრებთ თავს. აი ამ ლექციის მეორე ნაწილი იქნება აი ეს შერეული სემინარში. ხო, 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 ეს ისლამს მოვჭიდე, დაგლევა მოვჭიდე და მოუწურე ქრისტიანობის ალბარკვარალი. აი ხო გქნება აი ამაზე, მაგრამ ქრისტიანობას რო რა როლი ქონდა აი ამ ეთნიკური ჯგუფების შემდეგ. აჩასა სამზადო. კი, კონსტიტუციის.